მოგესალმებით ყველა ჩემო მეგობრებო, ვიდეო ლესონზე მე ვარ მიშო. დღეს მე მინდა გასწავლოთ EUTKIT-ის, ასე ვთქვათ, თქვენი ხმის ჩაწერა და ამ ხმიდან ზედმეტი ხმაურის მოშორება. პირველ რიგში ხმის ჩასაწერად უნდა დავაჭიროთ ჩაწერის ღილაკს მეგობრებო და ჩავწეროთ ხმა. მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ვიდეო არხზე ვიდეო ლესონს. ამის შემდეგ უნდა დავაჭიროთ ჩემო მეგობრებო ოთხკუთხედ ღილაკს, ის შემდეგადაც შეწყდება ხმის ჩაწერა. ეხლა კი მოვისმინოთ თუ რა ჩავწერეთ. როგორც ხედავთ, ამ ესე ვთქვათ, პატარა ფაილში არის პატარა ხმაურები ზუზუნის სახით, მეგობრებო, და მისი მოშორება ხდება სრულიად მარტივად. პირველ რიგში მოვნიშნოთ პატარა ადგილი, სადაც არის ეს ხმაური. ამის შემდეგ დავაჭიროთ effects, შემდეგ დავაჭიროთ noise reductions, შემდეგ დავაჭიროთ get noise profile და შემდეგ მოვნიშნოთ ორმაგი დაჭერით თლიანი, ესე ვთქვათ, სტრიქონი ჩვენი ლაპარაკის. ამის შემდეგ დავაჭიროთ ისევ effects, ისევ noise reduction და ამის შემდეგ აქ უნდა აერჩიოთ, მეგობრებო, setting-ები. ასე ვთქვათ, noise reduction-ი უნდა დააყენოთ 17-ზე დეციბალზე, მისი გრძნობადობა უნდა დააყენოთ 2-ზე, ხოლო ფუნქციონირება 3-ზე. ამის შემდეგ დავაჭიროთ OK-ს და როგორც ხედავთ, ხმაურის ესე ვთქვათ, ზოლი მთლიანად გასწორდა. ეხლა კი მოусმინოთ თავიდან და ვნახოთ ისმის თუ არა ზუზუნი ჩემო მეგობრებო, ამ ასე ვთქვათ ჩვენს ჩანაწერში. როგორც ხედავთ, ჩემო მეგობრებო, არანაირი ზუზუნი არის მის. დღეისათვის სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. მიშო 1207.